Πάνω γενεράλο σε γύρω πειράτη, μετά ο Ρυπαγόνης και ο Βουλίτς. Από ρε Βουλίτς. Πάνω γενεράλο σε γύρω πειράτη. სწავლება განხორციელდა როგორც წინა მოსამზადებელი სწავლება დიდი კომბინირებული სწავლებისთვის აქ უშუალოდ მხოლოდ საინჟინრო ბრიგადის დანაყოფები იყვნენ სწავლება დაწყებული იყო მეათე დღე არის დამამსრულებელი ფაზა ამ სწავლების და ეს იყო მეათე დღეს და ხაზგასასმელია ის გარემოც რომ ეს ბიჭები ამავე დროს ძალიან აქტიურად არიან ჩართული სამაშველო ოპერაცია შემდეგ თბილისში მიმდინარეობს და კარგია რომ ესეც მოახერხეს და იქ სამაშველო ოპერაციაში მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ. ასევე ზოგი და ესეთი სწავლების შედეგია ის რომ სამაშველო ოპერაციაში გარკვეული ეფექტიანობა და ეფექტურობა მიიღწევა ზუსტად აი ამ სწავლების შედეგად და ჩვენ მებრძოლებს კარგად ავთ გათვითცნობიერებული რომ ზუსტად აი ველზე იხვეწება აი ეს უნარჩვევები და ის ცოდნა, რომელიც მათ დაჭიდათ როგორც ომიანობის დროს, ესე მშვიდობიანობის დროს. სწავლება ემყარებოდა ესე იგი საინჟინრო ქვედანაყოფების მიერ სამანევრო ქვედანაყოფების ხარდაჭერა შეტევით ოპერაციებში. აღნიშნულ სწავლებაში წარმოდგენილი იყო ფაზები, ეს რაც შეეხებოდა გარღვევის ოპერაციებს, წარმოდგენილი იყო გარღვევებში გასასვლელების მოწყობა, როგორც ნაღმურველებში, ასევე არაფეთქება დაბრკოლებებში და ტანკსაწინააღმდეგო თხრილებში. პირად შემადგენლობა მეცადინეობას ძალიან კარგად გაართვა თავი.